მუნიციპალური განვითარების ფონდი სოფელ იყალთოში ქვევრის სკოლა სახელოსნოს აშენებს. პროექტის ღირებულება 2.290.000 ლარია. მშენებლობა მსოფლიო ბანკის ფინანსური მხარდაჭერით ხორციელდება. ნახეთ ჩვენი სიუჟეტი. სოფელ იყალთოში ქვევრის სკოლა სახელოსნოს მშენებლობა დაიწყო. მშენებლობა იყალთოს მონასტერთან ახლოს განხორციელდება. პროექტის ღირებულება 2 მილიონ ლარზე მეტია. დაგეგმილია საწარმოს და სამსართულიანი ადმინისტრაციული ნაგებობის მშენებლობა. გათვალისწინებულია კანალიზაციის, გაზმომარაგების, ვენტილაციის, წყალსადენი და სანიაღვრე სისტემების მოწყობა. პროექტის დასრულების შემდეგ აღდგება და ხელი შეეწყობა იმ უმნიშვნელოვანეს და უძვირფასეს ტრადიციას, რომელსაც ქვია ქვევრის დამზადების უძველესი ქართული ტრადიცია და ეს ყველაფერი ხელს შეუწყობს ერთის მხრივ აღნიშნული ტრადიციის აღდგენას და გაძლიერებას და მეორეს მხრივ მომავალთაობას ექნება საშუალება ასე ვთქვათ დაეუფლონ ამ უმნიშვნელოვანეს ხელობას. სკოლა სახელოსნოში ახალგაზრდებს შესაძლებლობა ექნება შეისწავლონ ქვევრის დამზადების წესი და შენარჩუნებული იქნეს უძველესი ტრადიციები. ქვევრის ოსტატები ბევრი არ აქვს სამწუხაროდ ქვეყანაში და მნიშვნელოვანია რომ ახალ თაობებს გადაეცეს ის ტრადიცია რომელიც დღემდე მოვიდა. ამ პროექტის დასრულების შემდეგ, განხორციელების შემდეგ საქართველოს ის მხარე რეგიონები, სადაც ისტორიულად მეთუნეობას მისდევდნენ, ალბათ იზრუნებენ იმისათვის რომ მსგავსი უფრო სასურველია უკეთესი სკოლა სახელოსნო სკოლა აკადემიები გააკეთონ. ქვევრის სახლში ტურისტებს საშუალება ექნებათ ისწავლონ და თავად დაამზადონ თიხის ჭურჭელი. ამ პროექტის ძირითადი ბენეფიციარები კახეთის მოსახლეობა და რეგიონში ჩასული ტურისტები იქნებიან, სადაც ისინი ქართულ ტრადიციებს გაეცნობიან. სოფელ იყალთოში ქვევრის სკოლა სახელოსნოს გახსნა არის უმნიშვნელოვანესი პროექტი ტურიზმის თვალსაზრისით, როგორც შიდა ტურიზმის კუთხით, ასევე უცხოური დამთვალიერებლების კუთხით. მშენებლობის დასრულების შემდეგ ქვევრის სახლში ადგილობრივი მოსახლეობა დასაქმდება. გარდა ამისა, 2016 წლის სექტემბრამდე მშენებლობის პროცესში 70 ადამიანი იქნება დასაქმებული.